აი ხარ, როდესაც აი ამ უნივერსიტეტებზე და ლექტორებზე მიდგა საუბარი, მე მინდა ეხა შემოგთავაზოთ ერთ-ერთი ლექტორი, რომელიც არის ალბათ ერთადერთი, აი ეს არის სახე აი ამ ახალი რაღაცა რო დაარქვეს ამათმა თავიანთ თაობას, ჯენზის თაობა, რომელიც ესე რაღაც აპროტესტებს. სამწუხაროდ ჩვენ რო ლაპარაკობთ, რომ ცუდი ახალგაზრდობა, გარკვეულწილად არიციან ბევრი რამ, ქვეყანა სამშობლო არ უყვართ, ეს იმის ბრალია, რომ განათლების სისტემაში არის საკმაოდ დიდი პრობლემები. და ხა იმ დღეს ხა ერთი წავაწყდი ინფორმაციას, ხა ილიას უნივერსიტეტში კი ვიცოდი მე, რომ ეკლესიის წრები რო იყვნენ, მაგრამ ეს უნივერსიტეტი ცოტა სხვა მიმართულება მიიღო, მე მგონი. და ერთ-ერთი არის ასეთი ქალბატონი ლექტორი, თინათი ქავთარაძე. და ეს ლექტორი ხა მე მინდა მამაოს თხოვო შენდობა ბოდიში და მაყურებელს თხოვო შენდობა, იმიტომ რომ ისეთი კადრები გავა, რომელიც ცოტა არიყოს უხერხულობას შეიძლება და ბავშვებიც მოაიდეთ, იმიტომ რომ უხერხული მომენტები არის. მაგრამ აი ხა მე არ ვიცი, ხა მე მაგალითად სკოლაში რო შევდიოდი, გინა იმაში ლექტორთან რო შევდიოდი აუდიტორიაში, ჩემთვის ახლა ისეთი ხალხი მიკითხავდა ლექციებს და ისეთი ხალხი მასწავლიდა, რომ რა ვიცი, ესენი იყვნენ, რა ვიცი, აი უაღრესად ისეთი მაღალი დონის ინტელექტითაც და სხვა მხრივათაც ეს ადამიანები. და ახლა აი ეს ესეთი ადამიანები თუ კითხულობენ ლექციებს, კიდე კარგად ყოფილა ჩვენი განათლების საქმე და მინდა ახლა შემოგთავაზოთ, აი რა ხალხი კითხულობს ლექციებს. აი ეს ერთ-ერთი არის, აი თინათინ ქავთარაძე. მოგესალმებით. ილიას უნივერსიტეტის აკადემიური წარის ცენტრი წარმოგიდგენთ ლექციას შემდეგ თემაზე. I'm sexy and I know it. I'm sexy and I know it. Yeah, when I'm at the mall, security just can't fight them all. And when I'm at the beach, I'm in a speedo trying to tan my cheeks. This is how I roll, come on ladies, it's time to go. We headed to the bar, baby, don't be nervous. No shoes, no shirt, and I still get service. Watch. Girl, look at that body. Girl, look at that body. Girl, look at that body. I work out. Girl, look at that body. Girl, look at that body. Girl, look at that body. I work out when I walk in the spot, yeah. This is what I see. Everybody stops and is staring at me. I got passion in my pants and I ain't afraid to show it, show it, show it, show it. I'm sexy and I know it. Aye. I'm sexy and I know it. Check it out. Check it out. აუცილებელია პოზიტიური ატმოსფეროს შექმნა, ღიმილი, როგორც სლაიდზეა წარმოდგენილი. და I'm sexy and I know it. I'm sexy and I know it. Yeah, when I'm at the mall, security just can't fight them all. მიგინოს რომ საინტერესო იყო თქვენთვის ლექცია და ჩემთვის დიდი სიამოვნება იყო თქვენთან ერთად დროის გატარება. მადლობა ყურადღებისთვის და იმედი მაქვს შევხვდებით მომავალში უკვე უდესმე ლაივშიც გნახავთ. გისურვებთ წარმატებებს და მე ვფიქრობ, რომ მაღალი აკადემიური დასწრება ექნება ამ ლექტორს და აუდიტორიაში და ცხელ-ცხელი რაღაც თემებიც ექნება. და არ ვიცი ხლა, მე ვფიქრობ, რომ ხა არ მინდა რაღაცა გადახოვები გავაკეთო სხვა მიმართულებით, მაგრამ ფაქტი არის, რომ განათლების სისტემაში არის ბევრი პრობლემები და მე არ ვიცი ილიას უნივერსიტეტში თუ პარამეტრებით არჩევენ მხოლოდ ლექტორებს, ეს ძალიან კარგი არჩევანი გაგიკეთებიათ, იმიტომ რომ მართლაც უმაღლესი დონის პედაგოგია ამ მიმართულებით. მე არ ვიცი სხვა მიმართულებით როგორ ასწავლის ეს ქალბატონი.